მოგესალმებით. დღევანდელი ჩემი გადაცემის ამბლოკი სტუმარი გახლავთ ვაკოფა ჟავა, არასამთავრობო ორგანიზაცია ნოვატორების თავმჯდომარე და ასევე უფლებამოსილი. მოგესალმებით ვაკო. მადლობა იმისთვის, რომ დღეს ღებულობთ ჩემს ტოპ შოუში მონაწილეობას. საკმაოდ მძიმე თემა, ემოციური თემა, ჩემთვისაც, მაყურებლისთვისაც და თქვენთვისაც დარწმუნებული ვარ, ის მდგომარეობა, რა მდგომარეობაც არის დღესდღეობით, არის ძალიან მწვავე. მე მინდა ზოგადი სურათი შევაფასოთ ჯერ და აღნიშნოთ და გავაანალიზოთ სახელმწიფოს ჩართულობა მიმართულებით, სახელმწიფოს ქმედითუნარიანობა რამდენად ეფექტურად არის ჩართული და შემდეგ უკვე გადავიდეთ არასამთავრობო ორგანიზაციების ჩართულობაზე ოკუპაციის თემაში. ძალიან დიდი მადლობა პირველ რიგში გადაცემაში მოწვევისათვის. რა თქმა უნდა, ძალიან მძიმეა ვითარება. ძალიან მძიმეა, როდესაც ცენტრალური გზიდან რამოდენიმე მეტრში უკვე რუსი სამხედროები გიღობავენ და მართლმხლართებს მართავენ, ხო? წარმოუდგენელია ესეთ პირობებში, ესეთ ვითარებაში კონდეს ადამიანებს სიშვიდის განცდა და ცნობა. რა თქმა უნდა, პროცესებში აუცილებლად უნდა იყოს კაფიო მესიჯები გაკეთებული ხელისუფლების მხრიდან, პრემიერ-მინისტრის მხრიდან და უნდა შემუშავდეს ასევე გარკვეული შესაბამისი ნაბიჯები იმისთვის, რომ ჩვენ რაც შეიძლება მალე ვაიძულოთ ამ ოკუპანტებს, რომ ეს საზღვრები განთავისუფლონ. ეს არის ძალიან დიდი პრობლემა. ვაკო, ახსენე შესაბამისი ნაბიჯები. რა ნაბიჯებს გულისხმობ კონკრეტულად, რომ აყურებელს სუსტად გავაცნოთ? იმიტომ რომ ყველა საუბრობს იმაზე, რომ უნდა გადაიდგეს შესაბამისი ნაბიჯები, რომ სახელმწიფო უნდა იყოს უფრო კომედიტური. რა უნდა გააკეთოს? პირველ რიგში ამისათვის აუცილებელია, რომ ჩვენ მივაწოდოთ საერთაშორისო საზოგადოებას ხმა ამასთან დაკავშირებით. ის კმედები, რაც მიმდინარეობს, რაც ხდება, ყოველ დაუშვებელი არის და ეს არის ვანდალური ქმედება. მე მინდა მოუწოდო ჟურნალისტებს, მოუწოდო სამოქალაქო სექტორს, რომ რაც შეიძლება ეს სიტუაცია, ეს არსებული მდგომარეობა უნდა გავაპროტესტოთ. ანუ ერთიანი ძალით, ერთიანი ქმედებით ჩვენ უნდა დავანახოთ საერთაშორისო საზოგადოებას, თუ რა ხდება დღეს საქართველოში რეალურად. ვაკო, ჩემო წინასწარმეტყველმა ერთხმად აღნიშნეს ის, რომ ის, რომ საზოგადოებაში არ არის სათანადო პროტესტი, ის, რომ საზოგადოება არ არის საკმარისად აქტიური ამ თემასთან მიმართებაში, არის სწორედ იმის ბრალი, რომ სახელმწიფოს გარდაჭერას ვერ გრძნობენ ისინი და ისინი სრულიად, ესე ვთქვათ, იგნორირებული არიან სახელმწიფოს მხრიდან. მე მაინტერესებს, ეთანხმები თუ არა ამ მოსაზრებას და ფიქრობ თუ არა იმას, რომ საზოგადოების პროტესტი არ შეინიშნება ამ მიმართულებით, არის სწორედ სახელმწიფოს ბრალი? რა თქმა უნდა, ეს არის სახელმწიფოს ბრალი, რადგან ჩემი აზრით ხელისუფლებას არ გააჩნია გამბედაობა იმის, რომ ეს პროცესები გააპროტესტოს, ამას დაუპირისპირდეს. გამბედაობა არ გააჩნია თუ შეგნებულად არ აპროტესტებს? იმიტომ რომ იქ არის საუბარი იმაზე, რომ სახელმწიფო, დავსვამ კითხვას და მიპასუხეთ, სახელმწიფო შეგნებულად არ აპროტესტებს ამ ყველაფერს? ჩემი აზრით ეს პროცესები არ ხდება შეგნებულად და მიმაჩნია, რომ პირიქით ხელისუფლებას აქვს შიში იმისა, რომ შეიძლება ხვალ ისე შემოტრიალდეს სიტუაცია, ნებისმიერი ქმედება, რომელიც შეიძლება ჩვენი მხრიდან განხორციელდეს, შეიძლება იყოს ძალიან ცუდი შედეგის მომტანი ხელისუფლებისთვის. აი, მეცაც გეტყვით მაშინ, რომ ძალიან ცუდი შედეგის მომტანი, რა შედეგს გულისხმობთ ამ შემთხვევაში? რა შედეგს და სამხედრო კონფლიქტს. რაც შეეხება იმას, აი თქვენ წარმოიდგენთ უბრალოდ 14 მაისის დაანონსებული აქცია, რომელიც ანუ ქართული მარშის სახელით, ანუ რომელიც დაანონსდა უბრალოდ და სწორედ ამ პროცესში, ანუ ამ პროცესის დროს დაიჭრეს 40-მდე უცხოელი და 90-მდე ქალბატონი უცხოელი. ეს არ იყო ჩემი აზრით, ანუ ოპოზიციის მხრიდან თანამშრომლობა ჩემი აზრით არ ქონია რუსეთთან, ანუ ვრცელდება განცხადები თითქოს ეს ყველაფერი იყო დაკავშირებული რუსეთთან და ანუ რუსი სპეცნაზთან იყო დაკავშირებული. ჩემი აზრით ეს იყო უბრალოდ ბიზნეს ქმედება, რომელიც ანუ ქართული კომპანიები არის ქვეყანაში დაუშვათ, რომელსაც აქვს თუნდაც ის ღამის გასართობი ცენტრები და ასე შემდეგ. ასე უცხოელებს ჰქონდათ მსგავსი ცენტრები. ანუ ბიზნეს ინტერესები იკვეთებოდა ამ შემთხვევაში და არა რუსული ძალის ინტერესები, იმიტომ რომ წინა ბლოკის სტუმრებმა აღნიშნეს, რომ იქ რუსულ ფულზე იყო საუბარი და რუსული ფინანსების დაფინანსებაზე. ესე გადაჭირდა ასე დარწმუნებით ვიტყვით იმას, რომ ეს იყო პირდაპირ ბიზნეს ინტერესები? ამ შემთხვევაში შემიძლია ვთქვა პირდაპირ ეს იყო ბიზნეს ინტერესები, იმიტომ რუსეთს არ აქვს იმის
თუნდაც ამბიციან საჭიროება იმისა, რომ დაუშვათ საქართველოში რაღაც მსგავს ორგანიზაციებს რაღაც ფინანსური მხარდაჭერა დაუშვათ. თუმცა ჩვენ ვიცით, რომ რუსეთი ცდილობს აქტიურად აგიტაციას ჩვენს ქვეყანაში პრორუსული მიმართულებით. გასაგებია პროპაგანდა, მაგრამ ეს არ არის არც ისე ძლიერი, რომ ამ შემთხვევაში ჩვენ მსგავს რაღაც. თუმცა შეიძლებოდა, რომ ეს ყოფილიყო თუნდაც რუსეთის მიერ, ესე ვთქვა, დავიბორგებული ქმედება, სადაც შეიძლებოდა პროცესების უსხვანაერი განხორციელება, აი თქვენ წარმოიდგენთ, აი თუნდაც დაპირისპირება მომხდარიყო და რომელიმე უცხოელი გარდაცვლილიყო ამ მდგომარეობაში, ამ სიტუაციაში, რა თქმა უნდა, საგარეო ანუ ურთიერთობის მხრიდან ჩვენ ქვეყანას ექნებოდა საფრთხე ამ შემთხვევაში. სასახად შემიძლია ვთქვა, ანუ რაც შეეხება კონფლიქტის ვაკო, ახსენე ასეთი რაღაცა, რომ სახელმწიფო ვერ ახერხებს სათანადო ნაბიჯის გადადგომას, რადგან მას ეშინია შემდეგ მკვეთრი ნაბიჯების რუსეთის მხრიდან. ანუ შენ ფიქრობ, რომ ეს სახელმწიფოს მხრიდან მსგავსი თავშეკავება და მსგავსი უმოქმედობა შეიძლება გამართლებული იყოს იმით, რომ მას ეშინია რაღაცა კონკრეტული კონფლიქტის გამოწვევის, ეს ხომ ძალიან არარეალური, იქიდან გამომდინარე, რომ მტერია რუსეთია, მცოცავი ოკუპაცია სახეზე დღითიდღე მოიწევს და ასე ვთქვათ, გადმოაქვს საზღვრები ჩვენს ტერიტორიაზე და ამის შესახებ, იმიტომ რომ შემდეგ რუსეთი არ გაღაზიანდეს, არანაირი რეაქცია და ქმედება არ გააკეთეს სახელმწიფომ, ეს ხომ არ შეიძლება არგუმენტი და გამართლება იყოს? ჩემი აზრით, ამ პროცესების მოსაგვარებლად საქართველოს ხელისუფლებამ უნდა გააძლიეროს თუნდაც სამხრეთ ოსეთში და აფხაზეთში ოპოზიციური ძალები. ჩემი აზრით, მსგავსი ქმედებებით, ანუ ჩვენ თუ შევძლებთ, რომ ქართული, ასე ვთქვათ, ეროვნული პარტიების პროპაგანდას, ან ორგანიზაციების პროპაგანდას აფხაზეთში და სამხრეთ ოსეთში, ჩვენ გარკვეულ შედეგებს დავდეთ, იმიტომ რომ აფხაზეთში და პარალელურად რუსეთმა გამოიწვიეს საზღვრები და ჩვენ ამაზე რეაქცია არ ჰქონდეს. ანუ მე მაქვს შიდა პოლიტიკურ ამინდზე საუბარი, რომ სამხრეთ ოსეთში და თუნდაც აფხაზეთში. ანუ ჩვენ ამ შემთხვევაში, ანუ ზოგადად გვაქვს ძალიან მძიმე სურათი, რასაც ჭირდება შესაბამისი ნაბიჯები. საქართველოს უნდა შეიქმნას დეოკუპაციისთვის კომისია, რომელიც დაუშვათ პოლიტიკურ ნაბიჯებს გადადგავს უკვე, ანუ ხელისუფლებასთან ერთად. ანუ თარი რიგი პასუხისმგებლობა ამ შემთხვევაში მოდის სახელმწიფოზე, არა დეოკუპაციის კომისიაზე, რომელიც შიდა პოლიტიკური ნაბიჯებით შეეცდება ამ პრობლემის მოგვარება. ეს რამდენად გამართლებული და ეფექტური შეიძლება იყოს, ეს გზა და იქ იყო საუბარი ჩემ წინასწომრებთან საერთაშორისო ორგანიზაციების ჩართულობაზე და იყო იმაზე საუბარი, რომ ნელ-ნელა თითქოს საერთაშორისო ასპარესზე საქართველოს აქტუალურობა დაკარგა და დაკარგა თავისი ადგილი და ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ თითოეული საერთაშორისო ასპარესზე თითოეული ორგანიზაციის ჩართულობა ამ პრობლემის მოსაგვარებლად. ეს გზა უფრო სწორი არ არის თქვენი აზრით და უფრო ეფექტური შეიძლება რომ აღმოჩნდეს? ანუ მე რასაც საუბრობ, ისიც აუცილებელია პარალელურად. ჩემი აზრით, იმიტომ რომ არასდროს არც დეოკუპაციის კომისია არსებობს ქვეყანაში, არც არანაირი სახელმწიფო ძალა არ არსებობს, რომელიც დეოკუპაციის საკითხზე იმუშაობს რეალურად დღეს. გასაგებია. ანუ მე მინდა ახლა გადავიდე, რამდენიმე წუთი დაგვრჩა და უშუალოდ საზოგადოების ჩართულობაზე და საზოგადოების აქტიურობაზე ამ მიმართულებით და არასამთავრობო ორგანიზაციები, იგივე თქვენი ორგანიზაცია, სხვადასხვა არასამთავრობო ორგანიზაციები, რომლებიც ახალგაზრდებით არიან დაკომპლექტებული, მათ რა ფუნქციები აქვთ? არის თუ არა საჭირო ის, რომ თუნდაც პროტესტის თვალსაზრისით ამ ორგანიზაციებმა გააძლიერონ და გადადგან კონკრეტული ნაბიჯები, რომ ახალგაზრდებმა მაქსიმალურად გააპროტესტონ და იყვნენ თავიანთი ქვეყნის საზღვრების სადარაჯოზე? ეს ფაქტი, ანუ თქვენი წილი პასუხისმგებლობა ამ შემთხვევაში, ამ საკითხის მოგვარებაში, თუნდაც პროტესტის გამოხატვის გზით, რა არის და როგორია, როგორი კვეთება? ახალგაზრდების აქტიურობა მიმართულებით ძალიან მნიშვნელოვანია. სასვლელ პირას ოფლებში უამრავი ადამიანი ცხოვრობს, რომელიც დღითიდღე არის კონფლიქტის ეპიცენტრში, რომელსაც ძალიან დიდი პრობლემები აქვს. აუცილებელი არასამთავრობოების მხრიდან გარკვეული პროექტების მომზადება იმისთვის, რომ მსგავს ოჯახებს ჩვენ დავიხმაროთ თუნდაც სახელმწიფო დონეზე. პირველ რიგში ეს ერთ-ერთ ნაბიჯად მესახება, შემდეგი რა თქმა უნდა ჩვენ უნდა შევხვდეთ უცხოელ წარმომადგენლებს, რომლებთანაც ვისაუბრებთ ამ თემებზე, ვისაუბრებთ
კონფლიქტის მოგვარების თემაზე და მსგავს საკითხებზე, რა თქმა უნდა. ახლა გადავალ უკვე, ანუ უცხოელებთან დაკავშირებულ თემაზე, რომელიც ასევე მწვავე იყო ბოლო პერიოდში და გაჩნდნენ ესე ვთქვათ ნაცისტური ორგანიზაციები, რომლებიც უპირისპირდებიან საქართველოს შემოსულ უცხოელებს. უცხოელები არის ჩვენი ქვეყნისთვის უმნიშვნელოვანეს და უცხოელი ბიზნესმენები არის უმნიშვნელოვანეს ჩვენი ქვეყნისთვის, იმიტომ რომ ჩვენ განვითარდეს ეკონომიკური მდგომარეობა, ეს არის აუცილებლობა. თუ რაიმე მსგავსი ხარვეზები არსებობს და ანუ თუნდაც აქვს ელემენტარული რაღაც კანონდარღვევებს, ამ შემთხვევაში უნდა შემუშავდეს გარკვეული კანონპროექტები, რომლის მეშვეობითაც ჩვენ დავარეგულირებთ არსებულ მდგომარეობას, და ეს არის აუცილებლობა და არა ის თუნდაც ვანდალურად ჩვენ დაუპირისპირდეთ ქუჩაში რომელიმე ეთნიკურად სხვა წარმომადგენლებს უცხოელებს. ეს რა თქმა უნდა უმნიშვნელოვანესია და არ შეიძლება ჩვენ აქციებს მიმართოთ და ერთმანეთს ქვევი ვესროლოთ და გავყალბოთ. ქვევი ვესროლზე არ არის საუბარი, უბრალოდ ის რომ დავანახოთ, რომ ჩვენ ვდგავართ ერთად, ჩვენ შეგვიძლია პროტესტის გამოხატვა და ჩვენ შეგვიძლია დავიცვათ ჩვენი ქვეყნის ინტერესები. კი ბატონო, მაგრამ მსგავსი ქმედებით არ შეიძლება ჩვენ დაუპირისპირდეთ უცხოელებს ქუჩაში ღიად საჯაროდ. რა თქმა უნდა, ეს მოგცემს ძალიან ცუდ შედეგს და ძალიან ცუდ შეფასებებს მიიღებ თუნდაც საერთაშორისო საზოგადოების მხრიდან. ასევე მინდა დავამატო უცხოელებზე ქართულ მიწების გასვლისების საკითხთან დაკავშირებით გავაკეთო ერთ-ერთ განცხადება, რომ დაახლოებით 3%-ზე მეტი ეს არსებული, ანუ ქართული მიწების ჩვენ ახლა ოკუპაციაზე საუბრობთ, სულ რამდენიმე წუთი გვაქვს, მოდი ბოლომდე ამოვწუროთ ეს საკითხი, იმიტომ რომ ბევრად უფრო მნიშვნელოვანი საკითხია ამ ეტაპზე და ამ მდგომარეობით. ვაკო, იმ შემთხვევაში თუ არ იქნება შესაბამისი ნაბიჯები გადადგმული, შენ ახსენე იქ კომისიის და ოკუპაციის კომისიის შექმნა, თუ არ იქნება შესაბამისი აქტივობის ჩართული სხვადასხვა ორგანიზაციები, თუ არ იქნება საზოგადოება ისეთი აქტიური, როგორიც უნდა იყოს და აქვე სახელმწიფო არ გადადგამს, როგორც ჩვენ ამბობთ, ვერ არდგამს, იმიტომ რომ ვერ დგამს, იმიტომ რომ ეშინია, თქვა, შემდეგ უკვე ბევრად უფრო გაამწავოს ეს მდგომარეობა, რა მოცემულობა გვექნება და როგორც ჩემს სტუმრება აღნიშნეს, სადამდე მომლენ რუსები, მსგავსი აი უმოქმედობით, არა პროტესტი, არა კონკრეტული მოქმედება, არა კონკრეტული განცხადება, სრული იგნორი ამ შემთხვევაში და უყურადღებობა სახელმწიფოს და საზოგადოების მხრიდან. ეს ხომ აძლევს, ასე ვთქვათ, რუსეთს ხელს, რომ უფრო და უფრო გადმოწიოს საზღვრები? სადამდე მოვლენ ამ შემთხვევაში ისინი? კონდე მსგავს შემთხვევაში თუ ჩვენ არ გავაპროტესტებთ მიმდინარე პროცესს, მივიღებ ძალიან ცუდ შედეგებს და შეიძლება დღითი დღე კერა შემოვიდნენ თბილისში საგერ უკვე და რა თქმა უნდა ჩვენი პასიურობა ამ შემთხვევაში არის დანაშაული ჩვენი მხრიდან. რა თქმა უნდა, მე მოუწოდებ საზოგადოებას, რომ რაც შეიძლება მალე გავაპროტესტოთ ეს მიმდინარე პროცესები, ჩვენ უნდა მივიდეთ უშუალოდ იმ ადგილებში, სადაც ეს ოკუპანტები ხობავენ ყოველდღიურად და მოიწევენ წინ ამ ადგილებს და სწორედ აქედან უნდა გავაპროტესტოთ ეს პროცესი და უნდა დავანახოთ საზოგადოებას, თუ რა ქმედებები მიმდინარეობს ჩვენი ხელისუფლების წინააღმდეგ და ჩვენს წინააღმდეგ.